შემოდგომა განსაკუთრებით ვირუსების ხანაა და დამეთანხმებით, რომ ზოგიერთები ძალიან რთულად გადიან და მათ შორის პატარა ბავშვები. ამიტომ არის მე როგორც ნუტრიციოლოგი, როგორც კი დგება შემოდგომა, ისევე როგორც გაზაფხულზე 28 ტყვიან ზარებს ვრეკავ, მოდით დავიწყოთ წმენდით. იმიტომ რომ ვირუსების წინააღმდეგ ჩვენი ერთადერთი მექანიზმი ეს არის ჩვენი იმუნიტეტი და მასზე ზრუნვა C ვიტამინი არ არის რა. ლათინურიდან თარგმანში immunity ნიშნავს წმენდას. თუ გვინდათ რომ იმუნიტეტი გავიძლიეროთ, პირველ რიგში უნდა დავკავდეთ ორგანიზმის წმენდით, შლაკები, ტოქსინები, პარაზიტები, იმიტომ რომ ისინი ქმნიან საუკეთესო პირობებს, მე რომ დასუსტება რა იმუნიტეტი მარტივად მოგვერიოს ვირუსები. გავიწმინდეთ ორგანიზმი. მერე უკვე უნდა შევივსოთ სასარგებლო ფლორით. ეს არის ჯარი ჩვენ საზღვრებზე, რამაც უნდა დაგვიცვას. და აი მერე უკვე უნდა წავიდეს სრულფასოვანი შევსება და ეს არ არის მარტო ვიტამინები, მთავარი ცილოვანი კვებაა და არა მარტო ეს, რომ უკვე დეფიციტები არ არის და წარმოშობა იმუნური.